პირველ კლასელები ქართული ოცნების დროშებით. შუახევის სოფელ სხეფი საჯარო სკოლის მასწავლებელმა მარინე დარჩიძემ სოციალურ ქსელში პირველ კლასელებთან გადაღებული ფოტო გამოაქვეყნა, სადაც ბავშვებს პარტიის ნომერაციის აღნიშნული დროშები უჭირავთ ხელში. ფოტოები პედაგოგმა ფეისბუქის საკუთარი გვერდიდან უკვე წაშალა. შუახევის რესურს ცენტრის დირექტორის განმარტებით საკითხს სკოლის დისციპლინარული კომიტეტი უკვე სწავლობს. ედვარდ გოგრაჭაძის განმარტებით შესაბამი ზომებს გაატარებს. აღნიშნულ ფაქტს გამოეხმაურა აჭარის განათლების მინისტრის ინგა შამილიშვილის განცხადებით სკოლის პედაგოგის მიმართ კანონით გათვალისწინებული სანქციები დისციპლინარული კომიტეტის მიერ ჩატარებული მოკვლევის შემდეგ გატარდება. ყოველთვის გვაქვს ძალიან მობილიზებულები, რომ არ ჩვენ გავაფრთხილდეთ. სკოლა არის აპოლიტიკური ორგანიზაცია და ზოგადად განათლების კანონში ეს არის ცალსახად დაფიქსირებული. ამიტომ მსგავსი პრეცედენტები, რა თქმა უნდა, არის გარკვეული გადაცდომა კანონიდან. ამდენად სწორედ მიმდინარეობს მოკვლევა, მიმდინარეობს დისციპლინური კომიტეტი, იმსჯელებს თავდაპირველად აი ამ ფაქტთან დაკავშირებით და ამის შემდეგ ჩვენც ვართ ჩართულები ამ პროცესებში და დისციპლინური კომიტეტი რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, იმის შემდეგ უკვე ჩვენ ჩავერთვებით პროცესებში. ყველა ხელმძღვანელობა, დისციპლინური კომიტეტი თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას, განიხილავენ ამ საკითხს, მოიკვლევენ ინფორმაციას, რა არის დაკნობა, რაც როგორც წესი და რიგია შესაბამისად საყვედური იქნება, თუ არ ვიცი რა იქნება.